თბილისის საქალაქო სასამართლოში თანაინვესტირების ყოფილი ფონდის ყოფილი ხელმძღვანელის გიორგი ბაჩიაშვილის პროცესი გრძელდება. სხდომა პროკურორის შუამდგომლობის საფუძველზე მოსამართლემ დახურა. პროკურორის თქმით, პროცესზე საუბარი პერსონალურ მონაცემებს შეეხება, რაც კომერციული საიდუმლოებაა. სხდომაზე სახელმწიფო ბრალდების მოწმეს ქართულ ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარეს ნატო ხაინდრავას კითხავენ, რომელიც 2015 წელს ქართულ ბანკის გენერალური დირექტორის თანამდებობას იკავებდა. ხაინდრავამ სასამართლო დარბაზში შესვლამდე ჟურნალისტებს უთხრა, რომ მათი საქმე არ არის რაზე ისაუბრებს. ბაჩიაშვილის დედას კი კითხვაზე რისი ეშინია მუქარით უპასუხა. ნათია ტრაპაიძე ჩაგვერთვება დეტალებით პირდაპირ ეთერში საქალაქო სასამართლოდან გისმენ ნათია. საკმაოდ მცირე კომენტარია, რომელიც ჩვენ მივიღეთ თავად ბრალდების ერთ-ერთი მთავარი მოწმისგან ნატო ხაინდრავასგან პროცესის დაწყებამდე ის გვარწმუნებდა, რომ აზრზე არ არის კონკრეტულად რა ინფორმაცია უნდა მიაწოდოს სასამართლოს და ის უპასუხებს მხოლოდ იმ შეკითხვებს, რომელიც სხდომათა დარბაზში დაისმევა. თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი ამ საუბრიდან იყო მისი მხრიდან გაჟღერებული ფრაზა თქვენ უნდა გეშინოდეთ, რომელიც გიორგი ბაჩიაშვილის დედამ და ახლობლებმა აღიქვეს როგორც მუქარა და სავარაუდოდ ეს არის სწორედ მუქარა, რომელიც ქართულ ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის მხრიდან იქნა გაჟღერებული ბრალდებულის ოჯახის წევრების მიმართ, როგორც გიორგი ბაჩიაშვილის დედამ გითხრა ჩვენ, ის ნატო ხაინდრავას ხლებია იცნობს, ისიც და მისი შვილიც იყვნენ მისი პაციენტები. გიორგი ბაჩიაშვილის დედა არის ოფთალმოლოგი და შესაბამისად მას ჰქონდა უფლება იმისა, რომ ეკითხა თუ რისი ეშინოდა, რატო არ პასუხობდა ჟურნალისტების შეკითხვებს. ამ წუთებში ნატო ხაინდრავა უკვე 2 საათია იმყოფება სხდომათა დარბაზში და ის აძლევს სასამართლოს ინფორმაციას, მხარეები უსვამენ მას შეკითხვებს, კონკრეტულად რა შეკითხვები არის მასთან დასმული, რა თქმა უნდა ჩვენ ამასთან დაკავშირებით ინფორმირებულები არ ვართ, რადგან მოსამართლის გადაწყვეტილებით ეს სხდომა არის დახურული. რა თქვენი საქმეა? მე რასაც შემიკითხებიან, იმაზე უნდა ვისაუბრო, ასე არა ვარ. არაფრის არ მეშინია, ისინი მეშინია. მე არაფრის, თქვენ უნდა გეშინოდეთ. ვის უნდა ეშინოდეს და რატომ უნდა ეშინოდეს, ხალბატონო ნატო? მუქარა ეს, ვის უნდა ეშინოდეს? მე რისი უნდა მეშინოდეს? მე ვარ მოწმე, ადამიანებს ვის უნდა ეშინოდეთ, აბა რა შეუბნებით? ყველა ვინც ქართულ ბანკში ზოგადად ცეცხლი აიღო და დროულად დააბრუნა, უნდა ეშინოდეთ, რომ თუ ისინი გახდებიან არასასურველები, ამავდროულად მათზე აღიზრდება სისხლის სამართლის საქმე. რატომ დროულად დააბრუნეთ შენი სესხლი? მუქარა დაღიქვით მისი ეს. მუქარა დაღიქვი, რა თქმა უნდა. მუქარა დაღიქვი, იმიტომ რომ ნატოს პროცესი გამოგვიყვანეს იმიტომ და დახურეს იმიტომ, რომ ეშინოდა, რომ საზოგადოება გაიგებდა იმ სიმართლეს, რომელიც რეალურად იყო. ახლა სიმართლე დაფარულია. დღეს სიმართლე ძინავს, სიმართლე არ არსებობს. როგორც უკვე გითხარით, კონკრეტულად რა შინაარსის ინფორმაციას აწვდის ნატო ხაინდრავა სასამართლოს, ამასთან დაკავშირებით ჩვენ ინფორმაცია არ გვაქვს, თუმცა ჩვენი მხრიდან მოლოდინი არის, რომ იმ შემთხვევაში თუ იქნებოდა მისი მხრიდან სიმართლე ნათქვამი, მაშინ მას უნდა დაედასტურებინა, რომ 2015 წელს ბაჩიაშვილსა და ივანიშვილს შორის შეთანხმება შედგა სესხთან დაკავშირებით და ეს არ იყო შეთანხმება ინვესტიციასთან დაკავშირებით, როგორც ამას დაზარალებული ივანიშვილი და ბრალდების მხარე ამტკიცებს. ამ სხდომის დახურვის შუამდგომლობა დააყენა თავდაპირველად საქმის პროკურორმა. მისი არგუმენტი იყო, რომ რადგან უნდა მოხდეს ამ შეთანხმების დეტალებზე საუბარი, შესაძლოა კომერციული საიდუმლოება გამჟღავნდეს და სწორედ ამიტომ უნდა მომხდარიყო სხდომის დახურვა. რა თქმა უნდა, თავად დაცვის მხარე და ბრალდებულიც არ დაეთანხმა ამ შუამდგომლობას. მათთვის მთავარი არის, რომ ეს სხდომები იყოს საჯარო, რადგან საზოგადოებამ გაიგოს რეალურად რა მოხდა 2015 წელს და რაში ადანაშაულებს ივანიშვილი ბაჩიაშვილს და რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ შურისძიება ყოფილი თანამოაზრის მიმართ. დაცვის მხარე ამტკიცებდა, რომ იმ შემთხვევაში თუ მოხდებოდა სხდომის დახურვა, შეიზღუდებოდა ბრალდებულის უფლება სამართლიანი სასამართლოს სარგებლობასთან დაკავშირებით. მოსამართლემ არ გაიზიარა ეს პოზიცია დაცვის და სხდომა დახურა. Საერთოდ სასამართლოს საკანონმდებლობა კეთილს თხოვნა მესამე ნაწილი ითვალისწინებს სასამართლოს სხდომის სრულა და ნაწილობრივ დახურვის სამართლებრივ საფუძვლებზე იქ შეშენებული არის სხვადასხვა სამართლებრივი სიკეთეები და მათი დაცვის მიზანი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, რასაც ჩემი სამართლებრივი მოთხოვნა ეფუძნება, არის ის, რომ თუ არსებობს პერსონალურ მონაცემების პროფესიული ან კომერციული საიდუმლოების დაცვის მიზანი, შესაძლებელია მოხდეს
სხდომის დახურვა. მოცემულ შემთხვევაში, როგორც აღმოჩენილი არიან პირები ნატო ხაინდრავა დავით გალუაშვილი, მათი დაკითხვის პროცესში საუბარი შეეხება ბუნებრივია ბანკსა და კლიენტს შორის არსებულ შეთანხმების ისეთ პირობებს, რომელიც შეიცავს კონკრეტული ბანკის, კერძოდ ბანკი ქართულს ან კომერციული დაწესებულების კომერციულ საიდუმლოებას შესაბამისად მიმაჩნია, რომ მოცემულ შემთხვევაში სხდომის ნაწილი ბუნებრივია უნდა მოხდეს მის დახურვა და მოწმენა ნატო ხაინდრავა და დავით გალუაშვილი დაკითხულობდნენ დახურულ სასამართლო სხდომაზე. სიმართლე გითხრათ, ცოტა გაუგნებული ვარ ამ შუამდგომლად და მოგახსენებთ რატომ. სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 192 მუხლი ადგენს, რომ სასამართლო სხდომა ტარდება ასე პირად და საჯაროდ. ეს არ არის მარტო სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის მოთხოვნა, ეს ასევე განპირობებულია ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციით გარანტირებული მე-6 მუხლით სამართლიანი სასამართლოს განხილვის უფლებით. სისხლის ხელშეკრულება არათუ კონფიდენციალური ინფორმაცია, არამედ მე მგონი თემა საქართველოს და შეიძლება მსოფლიომაც იცის უკვე ამ სისხლის ხელშეკრულების შინაში და უფრო მეცაც გეტყვით, ახლა მე ამობეჭდები ვიდებს და შემიძლია თქვენ თუ მიიღეთ ამ გადაწყვეტილებას, რასაც ჩვენ უკანონოდ მივიჩნევთ და დახურავს სხდომას, პირდაპირ გადავცე ნებისმიერ მხარეს და ჟურნალისტებს სრულად და უბრალოდ შეუძლიათ გამოიკვლიონ, შეუძლიათ გამოაქვეყნონ, ანუ ამით არაფერი დაშავდება და ჩვენ ვერანაირი დაწესებულება ან ორგანიზაცია ვერ გვეთქმის ამას. ხო ისიც გამიტვალისწინოთ მართალია 10 წლის წინანდელი. ადვოკატს ვეთანხმები და მე არანაირი პრობლემა არ მაქვს, რომ ჩემი რამე ინფორმაცია გასაჯაროდეს. პროცესი არის საჯარო, ეს არის ამ პროცესის ძალიან მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი და აუცილებლად უნდა იყოს საჯარო. ეს ჩემი მოთხოვნაც არის. სასამართლო მიიჩნევს ბრალდების მხარის და დაცვის მხარის პოზიციების მოსმენის შემდგომ, რომ რიგი საკითხები შეიძლება გამოუჟღანდეს, ამას შეძლებელია გავლენა მოახდინოს კომერციული ბანკის საიდუმლოებაში, შესაბამისად სასამართლოს მიაჩნია, რომ ამ შემთხვევაში მოწმეების დავით გალუაშვილის და ნატო ხაინდრავას დაკითხვა უნდა მოხდეს დახურულ სასამართლო სხდომაზე. სხდომა უკვე 2 საათია მიმდინარეობს დახურულ რეჟიმში, როგორც უკვე გითხარით, ამ დრომდე იკითხება ბრალდების ერთ-ერთი მთავარი მოწმე ნატო ხაინდრავა, ქართულ ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე, თუმცა პროკურატურას კიდევ ერთი მოწმე ყავს, რომელიც ასევე ქართულ ბანკის წარმომადგენელია. მოხდება თუ არა ორივეს მოესწრება თუ არა ორივე მოწმის გამოკითხვა, ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია არ გვაქვს. სხდომების დანიშვნისას მოსამართლე ამტკიცებდა, რომ მას საკმაოდ დატვირთული გრაფიკი აქვს და ამიტომ ითხოვდა, რომ ასე შემჭიდროებულ ვადებში დანიშნულიყო ბაჩიაშვილის საქმის განხილვა.